საქართველოში გასტრონომიული ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ახალი პროექტი წამოიწყო, რომელიც ყოველწლიური გახდება და ფესტივალის სახეს მიიღებს. სოფლიოში ცნობილ მზარეულებთან ერთად საქართველოს ეწვია ღვინის ტურიზმის და კულინარიის თემატიკაზე მომუშავე საერთაშორისო ჟურნალისტები და ბლოგერები. Туризмის ეროვნული ადმინისტრაციის მიზანია ერთის ფრებს ქართული კულინარია და გასტრონომია გავაცოთ თესოფლიოს, რამე თუ გახდეს დამატებით მიზეზი საქართველოში მოგზაურობის და ამავდროულად ხელი შეუწყოთ საქართველოში გასტრონომიის განვითარებას.